ვარ სესილი მაკარაძე, 7 წლის. ვსწავლობ 33 საჯარო სკოლაში. მე მიყვარს სარკეში ვდგები ხოლმე და ვიპრანჭები და მინდა რომ მოდელი გამოვიდე. გაპრანჭვა რომ შემიყვარდა ვიყავი 6 წლის. დედიკო ხოლმე ჩემთვის ყივდივლებს აღებავებს. მერე ოთახში შევდივარ და პომადას ვისმევ და ვიღებებ. მერე გარეთ გამოვდივარ და ფოტოებს ვიღებ. მე ვარ ლამაზი გოგო და მინდა მოდელი გამოვიდე. მერე ამ ფოტოებს ვათვალიერებთ მე და ჩემი ორი დაქალი. ორივე ჩემი საუკეთესო მეგობარია. მილენა ბროლაძე და ნიტა აზარიძე. მეგობრობა არის და რაღაცა სახატავი და სახატი მქონდა და დამეხმარა. აი ეს არის მეგობრობა. გაპრანჭვის დროს ვიცვავ ძალიან კარგად. მე მიყვარს ჯინსები და ლამაზი კოფთები მიყვარს. კაბები მიყვარს ლამაზი და ტუფლები მიყვარს კიდე. ჩემი საყვარელი კაბა არის წითელი კაბა არის და ძალიან ლამაზია. უკან წელი ჩანს და გარედან ბანტი აქვს. ჩემს დაქალს ვიძახებ და ისა რა ქვია, ეზოში ჩავდივართ და ვპრანჭობთ. ზოგჯერ დედიკოსთან ერთად სტუმრად მივდივარ გაპრანჭული. ყველაზე მეტად მიყვარს სტუმრად რომ მივდივარ მალო მამიდასთან. მე მიყვარს თოჯინების თამაში. სახლში მყავს 12 თოჯინა და მიყვარს ყველაზე მეტად დედიკო რო პატარა იყო, მისმა მამიდამ აჩუქა ძალიან დიდი თოჯინა და ის მე მიყვარს. ლამაზია, მაგრამ ჩემმა დამიჯღაპნა. ჯერ სახელი არ ქვია, მაგრამ ახლა დავარქმევ მართას. მართა არის ყველაზე კარგი თოჯინა და დამჯერი. ხანდახან ჩემი და და მე დედაშვილობანას ვთამაშობთ. ხანდახან კიდევ ვთამაშობთ, ვითომ ჩემი და მასწავლებელია და მე ბაღში მიმყავს ჩემი იგი თოჯინა. მე ჩემს თოჯინასავით ჭკვიანი ვარ და მიყვარს სწავლა. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგი მასწავლებელი მყავს და კარგი კლასელები მყავს. ჩემს კლასში ყველაზე მხიარული არის ლილა დუმბაძე. ყველაზე ცელქია სანდრო წითელაძე. ყველაზე მშვიდები არიან ემილი მახარაძე და ალექსი ნაკაშიძე. მე ვარ ყველაზე ჭკვიანი და ყველაზე ლამაზი. ჩემი საყვარელი საგნებია ხელოვნება და ინგლისური. ინგლისურის გარდა კიდე მინდა ვიცოდე თურქული. ჩემი საყვარელი მასწავლებელია მაია შერვაშიძე. ის არის ლამაზი, თბილი, ჩემს გვერდითაა სულ. ძალიან უყვარვარ და სულ მეხუტება. მე გადაწყვეტილი მაქვს გამოვიდე მოდელი. თუ მოდელი ვერ გამოვალ, გამოვალ ინგლისურის მასწავლებელი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი ქართულის მასწავლებელი. ახლა მინდა 8 წლის ვიყო, იმიტომ რომ მეორე კლასში მინდა ვიყო. სახლში ვცხოვრობთ მე, ჩემი დები, ბებია, ბაბუა და დედა, მამა. კიდე მინდა მყავდეს ორი ძმა. ჩემი და არის 3 წლის და ქვია ევა. ის არის ლამაზი, ჭკვიანი, ზრდილობიანი არის. მეორე და იკო არის 2 წლის და ქვია თაია. მე რო ვიპრანჭები, სულ თაია შემოდის და მართმევს საღებავებს. ხოლმე ეზოში გვეპარება და ხანდახან ჭიშკარს აღებს და გარეთ გადის. ჩემი აზრით თაია რომ გაიზრდება, გამოვა ექიმი. ევა გამოვა მოდელი. მთლად ჩემნაირი ლამაზი არ არის, მაგრამ მასაც უყვარს გაპრანჭვა. მამიკო არის მხიარული, სიმპათიური, ზრდილობიანი. ყველა სურვილს მისრულებს. მე მინდოდა ტელეფონი და მიყიდა დაბადების დღეზე. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკოც ლამაზი არის, პრანჭი არის, საქმიანი არის. მე ვიცი საჭმელების გაკეთება. პირველად საჭმელი რომ გავაკეთე ვიყავი 6 წლის. ეს საჭმელი იყო პირმენი. ახლა ყველაზე კარგად წვავ კვერცხს. ჩემი საყვარელი საჭმელია ბორში. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი ზღაპარია ჩექმებიანი კატა. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს გავაჩენდი iPhone 16-ს. მე მინდა სამოგზაუროდ წავიდე თბილისში. თბილისში ვიყავი და კბილი ამომიღეს. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? ჩემი აზრით ყველაზე ცნობილი ადამიანია ნიტა აზარიძე. ის არის კარგი გოგო და ჩემი მეგობარი. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია შილაკი. ბედნიერება არის მამიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.